გაქრა თუ არა მტკიცებულებები ციხეებიდან, საშალახსულების დაწესებულებებიდან სერვერია წაღებული. საუბარია წერილობით დოკუმენტაციასა და სათვალთვალო კამერებით გადაღებულ ვიდეომასალებზე, რომლებიც კონკრეტულ პატიმრებთან დაკავშირებით მნიშვნელოვან ინფორმაციას შეიცავდა. საშალახსულების მინისტრის მრჩეველი ყოფილი მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. Უწყებაში უკვე გაჩნდა ეჭვი, რომ არქივი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ სისტემიდან შეგნებულად გაიტანეს. Ნოდარ ჩაჩუა მუშაობს თემაზე, რომელმაც ცოტა ხნის წინ ბრიუსელში გლდანის ციხის ყოფილი თანამშრომელი ლადო ბედუკაძე ჩაწერა გლდანის საპყრობილე ერთ-ერთია, საიდანაც სერვერი გაქრა. ნოდარ, ეთერში ხარ. დიახტომთა, საერთო ჯამში საუბარია რამდენიმე ათას სათვალთვალო ვიდეოკამერის მიერ გადაღებულ არქივთან და ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, ასევე იმ საარქივო დოკუმენტაციასთან და ჟურნალებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც აღირიცხებოდა პენიტენციალურ სისტემაში პატიმრის შესვლისა და გასვლის თაობაზე ინფორმაცია და კონკრეტული დრო, ასევე კონკრეტული გარდაცვლილი პატიმრის გარდაცვალების ოფიციალური მიზეზი და პენიტენციალური სისტემის დატოვების ოფიციალური მიზეზი. როგორც თქვენ, როგორც შენ თამთა წეგან უკვე ახსენე, ეს ვიდეო მასალების სერვერი გამქრალია. როგორც მერვე საპყრობილის ყოფილი თანამშრომელი ვლადიმერ ბედუკაძე ამბობს, ეს ვიდეო მასალა, ეს არქივი გაქრა და სერვერები გაქრა მას შემდეგ, რაც ცნობილი პატიმრების შესახებ არაადამიანური მოქცევასთან დაკავშირებული ვიდეო მასალა გახდა საზოგადოებისთვის ცნობილი. როგორც ვლადიმერ ბედუკაძე ვარაუდობს, იგი გიორგი ტუბუშის მინისტრობის პერიოდშია გატანილი საშალახსულების სისტემიდან. აი მაქვს ინფორმაცია, რომ ეს სერვერი, სადაც ინახებოდა საკუთარ მნიშვნელოვანი ინფორმაცია, გატანილი არის ფაქტიურად კადრების გამოაშკარებიდან რამოდენიმე დღეში, ანუ იმ პერიოდში, როდესაც ბატონი ტუბუში დაინიშნა საშალახსულების მინისტრად. ახალი მთლიანი მასალა, მთლიანი ვიდეო არქივი ფაქტიურად გახდიდან მეორე საპყრობილის სისტემის მიერ გადაადგილება, თუ ძალიან ბევრი კამერა ყენია ვიდეოთვალი, ხუთასზე მეტი ვიდეოთვალი არის კომპლექსი ფარგი, რომელიც იწერებოდა, ფიქსირდებოდა ყველაფერი ახამდე. თუ ეს ისებულები დღეს აღარ არსებობს, საშალახსულების სამინისტროში სერვერისა და საარქივო დოკუმენტაციის გაქრობის შესახებ ინფორმაცია ჟურნალისტებს საშალახსულების მინისტრის მრჩეველმა ლალი მაროშკინამ მიაწოდა. როგორც იგი აცხადებს, გამქრალია როგორც სერვერი, ასევე სხვა საარქივო დოკუმენტაცია, რომელსაც ძალიან ბევრ კითხვაზე პასუხის გაცემა შეეძლო და ძალიან გამოადგებოდა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო უწყებებს. როგორც ლალი მაროშკინა აცხადებს, ამ სერვერებისა და საარქივო დოკუმენტაციის დაკარგვის გამო კონკრეტული თანამდებობის პირებთან დაკავშირებით, ყოფილ თანამდებობის პირებთან დაკავშირებით სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაში მიცემა და დევნა უნდა დაიწყოს. ამაზე დიდი ხანია მიდის საუბარი, რომ არქივი განადგურებულია, ხო, და განადგურდა კალმახელიძის დროს და მე ვფიქრობ, რომ შეკითხვები უნდა დაისვას, ხო, საწაიყო ამ ქალბატონმა არქივი და მე ვფიქრობ, პასუხი უნდა აგოს იმასთან მიმართებაში, თუ მისი ბძანებით გაკეთდა და ის იყო მაშინ მინისტრი, ცხადია მისი ხელურევი ამ ყველაფერს. საინტერესოა ფაქტი, როდესაც ვერ პოულობთ სერვერს და ვერ პოულობთ არქივებს ციხეებში, ხო, ფაქტია, რომ ეს ყველაფერი იყო. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ზუსტად 3 საათში მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში უფრო ცვლად შემოგთავაზებთ საშალახსულების სამინისტროდან გამქრალი სერვერებისა და საარქივო დოკუმენტაციის შესახებ. ციხეებიდან გამქრალი ვიდეომასალები, ნოდარ ჩაჩუა მუშაობს თემაზე.